მიმდინარე წელს სუმცირე 85 პალესტინელი დაიღუპა დასავლეთ სანაპიროზე ისრაელის სამხედრო საპოლიციო ძალების მიერ განხორციელებული ღამის რეიდებით. Спецоперацияში მონაწილე ისრაელელი სამხედროების განცხადებით ყველა დაღუპული მებრძოლი იყო, რომლებიც ისრაელის ტერიტორიაზე ასობით ტერორისტულ თავდასხმაში იღებდა მონაწილეობას. 1967 წლის შემდეგ, როდესაც ისრაელმა დასავლეთ სანაპირო დაიპყრო, ისრაელელი შენაერთები რეგულარულად მოქმედებენ ამ ტერიტორიაზე მშვიდობის უზრუნველსაყოფად. Თუმცა პალესტინელები ამბობენ, რომ ეს რეიდები მიზნად ისახავს ისრაელის 55 წლიანი სამხედრო მართულობის შენარჩუნებას იმ ტერიტორიებზე, რომლებიც მათ არ ეკუთვნით. Ერთ-ერთი რეიდისას გარდაცვლილი 55 წლის პალესტინელი მამაკაცის, სალა საბაბტას ძმა ამბობს, რომ ის შეცდომით მოკლეს ისრაელელმა სამხედროებმა. Თუმცა ამისთვის პასუხი არაბის უგია. Მისი მეთქმით, სალა საბაბტას პალესტინურ დაჯგუფებებთან არავითარი კავშირი არ ქონია. Mas არანაირი კავშირი არ ჰქონია არც ერთ პოლიტიკურ ან სამხედრო ფრაქციასთან. Მხოლოდ ერთი მიზანი ჰქონდა ცხოვრებაში, რომ თავისი ორი ქალიშვილისთვის კარგი საცხოვრებელი პირობები შეექმნა. Მისი ორივე შვილი უნივერსიტეტში სწავლობს და ჩემი ძმა მათთვის უზრუნველი მომავლის შექმნას ცდილობდა. Გოგონები მამამის აღმერთებდნენ. Ახლა რა ეშველება თმათ მამამისის ამ სასტიკი მკვლელობის შემდეგ, არ ვიცი. Ისრაელი აცხადებს, რომ ყველას, ვისაც ანადგურებენ, მათზე ინფორმაცია აქვთ და ეს არის ბოებიგთა ქსელი, რომლებიც საფრთხეს უქმნიან მშვიდობიან მოქალაქეებს. Სამხედროები ასევე ამბობენ, რომ ორ მხრების როლისას შესაძლოა მშვიდობიანი მოქალაქეც დაიღუპოს. Ამირ ავივი, რომელიც ისრაელის გვარდიის გადამდგარი გენერალია და ახლა ისრაელის თავდაცვისა და უსაფრთხოების ფორუმს ხელმძღვანელობს, აცხადებს, რომ ისრაელის მხრიდან რეიდებისა და სპეცოპერაციების გაზრდილი რიცხვი პალესტინელების მხრიდან გახშირებული თავდასხმების შედეგია. Კონტრტერორისტული ძალისხმევა, რომელსაც ისრაელი ახორციელებს იუდეასა და სამარიაში, არის პირდაპირი პასუხი ისრაელის მთავარ ქალაქებში 14 ისრაელელის მკვლელობაზე. Ჩვენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვნახეთ ისრაელელების წინააღმდეგ ტერორისტული თავდასხმების მკვეთრი ზრდა, მთლიანობაში 3000-ზე მეტი. Პალესტინის ხელისუფლება მილიარდ დოლარს უხდის ტერორისტებს და მათ ოჯახებს. ის აერთიანებს ტერორისტებს საკუთარ მთავრობასა და პოლიციაშიც. ისრაელის ჯარები ყოველთვის ძალიან ზუსტად და დაზვერვის საფუძველზე მოქმედებენ. Ჩვენ ვიცით ჩვენი სამხედროების შესაძლებლობები, ტექნოლოგია, ჩვენი უნარი ზუსტად დავადგინოთ სად არიან და ვინ არიან ტერორისტები. Ასევე მინიმუმამდე დავიყვანოთ მშვიდობიანი მოსახლეობის დაზიანება. Ასე რომ პალესტინის ბრალდებები უსაფუძვლო და გაზვიადებულია. Გასულ კვირას პალესტინის ჯანდაცვის სამინისტრომ ბოლო სპეცოპერაციებისას დაღუპულთა ვინაობა გაასაჯაროვა და ისრაელი მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობაში დაადანაშაულა. Რასაც ისრაელი კატეგორიულად უარყოფს, პალესტინის მთავრობას კი ტერორისტების ხელშეწყობაში ადანაშაულებს.